ეს დაბა ფასანაურია, ადგილი სადაც რამდენიმე თვეში მაღალსართულიანი სასტუმრო გაიხსნება. რატომ გასცა სახელმწიფო მღვარცოფული მდინარის კალაპოტში მაღალსართულიანი სასტუმროს მშენებლობის ნებართვა და რამდენად უსაფრთხო იქნება დამსვენებლებისთვის ამ ტერიტორიაზე დასვენება. Ეს ღვარცოფული მდინარის კალაპოტში მაღალსართულიანი სასტუმრო არაგვი რეზორტ ფასანაურია. შავი და თეთრი არაგვის შეერთების ადგილას მაღალსართულიანი სასტუმრო კომპლექსი დამსვენებლებს უახლო ეს პერიოდში უმასპინძლებს. თუმცა რამდენად უსაფრთხო იქნება ტერიტორია, რომელიც ჯერ კიდევ მშენებლობისას რამდენჯერმე უკვე დაიტყორა, უცნობია. მაგ მეპატრონეს მე არ ვიცი რა ტუნია, მილიარდებს დებს იმაში და იმას ნაპირ სამანდროს არ იყო გაკეთებული. Საჯარო დოკუმენტების მიხედვით ირკვევა, რომ არაგვთან ახლოს 61 ნომრიანი სასტუმრო რესტორნით საკონფერენციო სივრცეებით, საცურაო აუზით და ბოულინგ სივრცით იქნება უზრუნველყოფილი. Ამავე დოკუმენტის მიხედვით სასტუმრო, რომელიც ადამიანის სიცოცხლისთვის საშიშ ადგილას შენდება, გიორგი როსტიაშვილს ეკუთვნის. Ირკვევა, რომ როსტიაშვილს მაღალსართულიანი სასტუმროს მშენებლობის ნებართვა დუშეთის მუნიციპალიტეტის მერიისგან მიიღო. Მანამდე კი 2021 წელს სახელმწიფო აუქციონზე 23500 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი 1 მილიონ ლარად შეიძინა. Თავარი არხის კამერას დუშეთის მუნიციპალიტეტის მერი დაემალა. მოგვიანებით კი მოკლე ტექსტური შეტყობინებით დოკუმენტების გარეშე მაცაცო ნარიმანიძე ამტკიცებდა, რომ მშენებლობის ნებართვის გაცემა ყველა წესის დაცვით მოხდა. მაღალსართულიანი სასტუმროს ტერიტორიაზე დასაქმებული ადამიანებს არ აქვთ ინფორმაცია, შემოწმდა თუ არა ტერიტორია სპეციალისტების მიერ, რომლებმაც გასცეს ნებართვა არაგვის კალაპოტში სასტუმროს მშენებლობის. ამას რო უყურებს, რომ მდინარის კალაპოტში შენდება, 3 წელიწადია გიქ სოფელს ხიდი არა აქ. Chadis a is gata ieșit pe isat. Ce ați făcut? Ei s-ar ikneba საფრთხის შემცველი. Არა, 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 საფრთხის შემცველი არა. Თან არაგუის პირას არის, ან არაგუ ისეთი არა, თვადიდება ხარცოფის. Ამას ისეთი რამე მოხდა, რომ ემას რამე შეიძლება დაემუქრა. Машин მთლიანად ფასანაური წაიშლება. Არა, დაგვასაქმა ხალხი, მაგლობლები ვართ და სხვა რაღაც. არა, თქვენ კი დაგასაქმა, თქვენ არაფერში არ ხართ, მე იმას ვიძახი რომ ახლა შენ. ისაცი გამაგიჟია რომ ხალხს ახალ ზაყრის აქა და წანში ჩადგა. რამე კონსტრუქციები არის რომ დაიცვას მაგალითად. რომ არა, შეგეკი არა შენ. საით არის ეს კონსტრუქციები? იქნება როცა მოვა უფროსი. და დადის ხოლმე, გიორგი. როგორ არის ამაშენ გიორგი პატრონს? როგორ არის? Sastumro მდინარის კალაპოტში ქართულმა უცნებამ არაგვის ჭავაში ჯერ სასტუმროს მშენებლობის ნებართვა გასცა. მშენებლობას მხარი დაუჭირა ეკონომიკის სამინისტრომ და საშიში კონსტრუქციის მშენებლობა სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდა. აწარმოეს საქართველოს მიერ გაცემული გრანტით 4-სართულიანი შენობა არაგვის კალაპოტში უკვე დგას. ახლა იქ ბოლოს არემონტო სამუშაოებია დარჩენილი. მოსახლეობა შესაძლო საფრთხეებზე საუბრობს და არ გამორიცხავე, რომ მდინარე არაგვის კალაპოტი ახლა ტრაგედიის ახალ ადგილად იქცეს. ადგილობრივების ინფორმაციით სასტუმროს შენებლობის ადგილას რამდენიმე წლის წინ უხმა ნალექმა ხიდი წაიღო. ზევით არაგვზე რო სასტუმრო შენდება, მაღალსართულიანი. აი რამდენად უსაფრთხო იქნება ახლა. ძალიან კარგია რომ ამას ყურადღება გამიაქციეთ. ის არ არის უსაფრთხო, იცით რატო? იქ არის შავი არაგვი, ორი არაგვია. ორი არაგვია. ეს არაგვი რო დიდდება, ხიდები წაიღო. ხონახო თქვენო. აი გადით და სადღაც 3 კილომეტრში ძველი კუბაზა და იქ წახებული ხი. აი ცით როგორი მოდის ხოლმე, რა ის არის გადმოიქნიოს ხოლმე. აი აქ არის ასე სასმე რო ჩანს, აი იქიდან ჩამოდის ხევი ხოლმე და ის ხევი ხება იცის ხოლმე, იმას გასაფხულზე წამოსულა ხოლმე და აი ეს მთელი გზები არის ხოლმე დატბორილი თორე. აი ვიცი რა შეიძლება იყოს, რომ ეს ხალხი ცხოვრობა ის დასასრულებლად სიცოცხლის რისკის ქვეშ არის ადამიანის სიცოცხლე. ექსპერტები და გარემოს დამცველები პირდაპირ ამბობენ, რომ ადგილი სადაც მაღალსართულიანი სასტუმროს მშენებლობა მიმდინარეობს, შესაძლოა მორიგი ტრაგედიის ეპიცენტრი გახდეს. ამიტომ სპეციალისტები დუშეთის მერის წინააღმდეგ გამოძიების დაწყებას და სასტუმროს მშენებლობის შეჩერებას ითხოვენ. ასეთი ტიპის ჩარევები კალაპოტთან ჭალაში და პირველივე ტერასასთან ახლოს იწვევს არა მარტო იმ კონკრეტული ობიექტის დაზიანებას, არამედ მის ქვემოთ არსებული ინფრასტრუქტურისაც, რადგან ეს ცვლის მდინარის ჰიდრავლიკულ პარამეტრებს და ამის გამო თუ კი რაიმე გათვლა არსებობდა უფრო ქვედა აუზში და იმ გათვლის საფუძველზე იქნებოდა ინფრასტრუქტურა, აი ესეთი ჩარევების გამო უკვე ის მოდელები გამოდის ხობრიდან. ახტვის ამ 7 მდინარია, ეს ისტორიულადაც ვიცით, ისედაც ვიცით და ნებისმიერი მთის მდინარის კალაპოტში შენებლობა არის საფრთხის შემცველი. იქ არც ჯებირი მოქმედებს, არც არაფერი არ მოქმედებს. ამიტომ
ეს გვაჩვენა ყველა ფაქტმა ისტორიულადაც და ისედაც ცხადია, ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, რომ მდინარის ჭალაში, მდინარის კალაპოტში მშენებლობა არ შეიძლება. Ხვარცოფული მდინარის კალაპოტზე მდებარე მაღალსართულიანი სასტუმრო რამდენიმე თვეში პირველ დამსვენებელს მიიღებს. თუმცა რამდენად უსაფრთხო იქნება ტერიტორიაზე დასვენება, ამ კითხვაზე პასუხი ისევ ბუნდოვანია.